სალმონი მეოცე დავითისა. უფალო ძალითა შენითა იხარებდეს მეუფე და მაცხოვრებითა შენითა იშვებდეს ფრიად. გულის თქუმა ეგულისა მისისა იმიეც მას და ნებაი ბაგეთა მისთა იარა დააკლე მას. რამე თუ მისწიფე, იგი კურთხევასა სიტკბოებისასა, დაადგ თავსა მისსა გვირგვინი ქვისა მისგან პატიოსნისა. ცხოვრება იქთხოვა შენ და მიეც მას განგრძობაი დღეთაი უკუნითი უკუნისამდე. დიდარს დიდებაი მისი მაცხოვრებითა შენითა, დიდებაი და დიდად შვენიერებაი, დაადგა მას ზედა. რამე თუ მისცე მას კურთხევაი უკუნითი უკუნისამდე და ახარო მას სიხარულითა პირისა შენისაითა. რამე თუ მეუფე ესავს უფალსა და წყალობითა მაღლისაითა არა იძრას. იპოვენ ხელი შენი ყოველთა ზედა მტერთა შენთა და მარჯვენემან შენმან პოვნეს ყოველნი მოძულენი შენნი. რამე თუ დასხნე იგინი ვითარცა სახომელი ცეცხლისა ჟამსა პირისა შენისასა. უფალმა რისხვითა მისითა შეაძრწუნდეს იგინი და ცეცხლმან შეჭამნეს იგინი. ნაყოფი მათი ქვეყანისაგან წარწყმიდო და ნათესავი მათი ძეთაკასთაგან. რამე თუ მოაქციეს შენ ზედა ბოროტებით, იზრახეს რახვანი, რომელთა ვერ უძლონ დამტკიცებად. რამე თუ დახსნე იგინი ზურგით და ნეშტთა შენთა შორის გამზადო პირი მათი, ამაღლდი უფალო, ძალითა შენითა, უგალობდეთ და ვაქებდეთ ძლიერებათა შენთა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. Amin.